თქვენ მშვენივრად იცით, ბიბის, რომელსაც თვითონ მთელი ცივილიზირებული სამყარო უჩივის არასწორ და შეთითხმილ სიუჟეტებს, ასე ვთქვათ, გამზადებაში და დაკვეთის შესრულებაში, ეს ერთი. მეორე იყო გარკვეული პერიოდი, 3 დღე, რითაც შესაბამისი ორგანოები იყვნენ დაინტერესებული, გამოძიებით ჩატარდა და კვალიფიციური დასკვნა დაიდო. არც შეძენელი ყოფილა ნაცების დროს მაშინაც, სადაც ეჭვი ქონდა და შესაბამისად გამოყენებული ვერ იქნებოდა. ბოლოს, თქვენი მოკავშირეები ვინც არიან, ძალიან წუხვა, რომ ამის თქმა მიწევს, მაგრამ მინდა, რომ შეგახსენოთ. თქვენი მოკავშირეებიც კი ბოლოს დავიდნენ იქამდე, რომ თუთი ყურში გასცივდა ბუმბულიო, გაცვდა ბუმბულიო და პატრონს ვერ ცნობდა ძაღლი თუ ერთმანეთს ვერ ცნობდა. აი ამ დონეზე დავიდა თქვენი არგუმენტები. ასე რომ აქ გამოსაძიებელი არაფერი არ არის. და მესამე კიდე თემა. თქვენ აქ ბრძანეთ, რომ აი ნდობა არა აქვს მთავრობას. შეგახსენეთ. ევროკავშირის, ევროკომისიის დაკვეთით ჩატარდა კვლევები, სადაც იქაც კი აღნიშნულია, რომ საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუციების მიმართ საზოგადოებაში ნდობა იმაზე მაღალია, ვიდრე ევროკავშირის რამდენიმე 8 თუ 9 სახელმწიფოზე მეტად. და კიდე ბოლოს, არანაირი 10,000-ობით არ იყო. კიდევ ერთხელ სიცრუეს ნუ ავრცელებთ. ყოველთვის ჩვენ ვიძულებული გავხდებით, რომ სიმართლე გითხრათ აი ასე პირდაპირ პირში. ასე რომ საფუძველი არ არის ეს კომისია შეიქმნას და ბუნებრივია, არც შეიქმნება. დიდი მადლობა.